მოგესალმებით ყველას. დღეს ჩვენი გადაცემა ჩიკორიკო. ჩვენ მისი ძაღლები ვარ. ანდრია მესხია და ელენე გეგუჩელი. ჩვენ დღეს სტუმრად ვართ ბერისა და ინასთან. ურძღალი აღრაისა და იდას. გამარჯობა ძვირფასო ბავშვებო. მე დღეს გაგაცნობთ კურდღლების საინტერესო ჯიშს, რომლებიც გამოიყვანეს სპეციალურად, რომ იცხოვრონ ადამიანებთან ერთად, როგორც ფისო და პატარა ძაღლები. ისინი არიან ძალიან ხიარულები, უყვართ ადამიანები და მოფერება, არ აფუჭებენ ავეჯს, ამიტომ ადამიანებს ძალიან უყვართ მათი ყოლა სახლში, როგორც შინაური ცხოველი. აი ასეთი საყვარლები და სიმპათიურები არიან. არსებობს სხვადასხვა ჯიშის კურდღლები, სწორი და ფუმფულო ბეწვით. მე ასეთი ფუმფულო ბეწვით მომწონს. ამ კურდღლებს ეძახიან ანგორულ კურდღლებს. ეს ბაჭიები რომ გაიზრდებიან, ისეთივე ფუმფულები იქნებიან, როგორიც მათი დედა. ისინი არიან სხვადასხვა ფერის, მაგრამ მე თეთრები უფრო მომწონს. შეგვიძლია შეძენა? რა თქმა უნდა, შეიძლება შეიძინოთ. მე მაქვს ამ კურდღლების ფერმა და ჩემგან მიყავთ თბილისიდან, ბათუმიდან, ზუგდიდიდან, თითქმის მთელი ქვეყნიდან. რა თქმა უნდა, შეძენა ყველა შეუძლია. მაგარი ახო არ გაწყალებენ? არა, რას ამბობთ? ძალიან თბილები და კეთილები არიან, არ იკმინებიან და არ იკაძრებიან. როგორ არ უნდა გიყვარდეს ასეთი ლამაზი ქმინება? მიამბენ რამე თქვენზე? მე მქვია ლარისა. ჩამოვედი ქალაქ ადესიდან, აქ ფოთში 5 წლის წინ. ჩვენ ძალიან გვყვართ ცხოველები და ფრინველები. ისინი ძალიან ბევრი ყავს, სხვადასხვა ჯიშისა და ზომის მიხედვით. აი გაიცანით, ეს ინდური ფრინველია, დამას ფარშევანგი ჰქვია. ინდოეთში ფარშევანგს ისეთივე კლიმატი აქვს, როგორიც აქ ფოთში. ამიტომ ისინი ძალიან კარგად გრძნობენ თავს. ძალიან მალე ჩვენს ფარშევანგებს ეყოლება პატარა ბარტყები და მერე პატარებსაც გაჩვენებთ. ფარშევანგი არ იკმინება? არა, ის ძალიან კეთილი ფრინველია, საერთოდ არ იკმინება. შეიძლება მოვეფერო? ხომ ასეთი ფერია? ისინი არიან თითქმის ყველა ფერის. თეთრიდან დაწყებული, წითელით დამთავრებული, შერეული ფერებიც, თეთრი ლურჯით, თეთრი მწვანით. არსებობს ყვითელი ფარშევანგები, ზურმუხტისფერი ფარშევანგები. ასეთი სხვადასხვა ფერის არსებობენ. ამ კუს როდი შლის? კუც შლის ქორწინების წინა პერიოდში, როდესაც ის შეყვარებულია. ფარშევანგებს რამოდენიმე ცოლი ჰყავთ. ის ამ გაშლილი ფრთებით ცეკვავს და ამით აწონებს თავსთავი საცოლეებს. სწორედ მაშინ ქორწინდებიან, როდესაც ფრთებს შლიან. დიდი მადლობა ლაისა და ჩემთვისაც ასიამოვნო იყო თქვენთან შეხვედრა. დღეს გემშვიდობები. მამა შახვან მომდენდა.